მეუღლეს ჰქონდა პროცესი და მაინტერესებდა რა გადაწყვეტილებას მიიღებდნენ. ჩემზე 4 დღიანი პატიმრობა გამოაცხადეს, ეხლა ვაპირებ ზახესის იზოლატორთან მისვლას და ჩაბარებას დავრეკავ, რომ აქ ვარ. სამსახურში ვიყავი კი და ნუ რო გავიგე, რომ ეს 4 დღიანი პატიმრობა, გავწერე შვებულება და წამოვედი. გავჯდები ეს 4 დღე და არაფერი არ შეიცვლება. ყველანაირად ცდილობენ, რომ ჩამოგვაშორონ პროტესტს, ჯერ ჯარიმებით ეცადნენ, სამსახურიდან გამოშვებით, ეხლა რა ვიცი, პატიმრობა 4 დღიანიო, ალბათ მერე ერთ წლიანსაც მომესჯიან და ყველანაირად ცდილობენ, რომ აღარ გამოთქვათ ჩვენი აზრი და ტროტუარზე დგომისთვის უკვე აჯარიმებენ. კი არა, ციხეში სვავ. შეიძლება თქვენი აზრით თქვენ დაშინება სამცდელობა? არა, მე ვერ დამაშინებენ და იქ ვინც დგას დარწმუნებული ვარ, რომ ვერავის ვერ დააშინებენ. ჩალაგებული მაქვს სახლში, დატოვებული მაქვს ნივთები, რაც უნდა შემოეგზავნათ ჩემთვის, ამიტომ არ მქონდა მოლოდინი, რომ სიტყვებით შემოიფარგლებოდნენ. ეხლა თქვენ მოგიწევთ თქვენი ქმრისთვის შეგზავნა, ხო? რა თქმა უნდა, იმასაც ჩალაგებული აქვს, ასე რომ დიდი ზრუნვა არ მომიწევს.